23 აპრილი წიგნისა და საავტორო უფლებების საერთაშორისო დღეა. თბილისში რამდენიმე აქტივობა დაიგეგმა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსის ეზოში მიმდინარეობს წიგნების ერთდღიანი გამოფენა-გაყიდვა, სადაც 30 ქართველი გამომცემელი და გამავრცელებელი მყიდველს განსაკუთრებულ ფასდაკლებებს სთავაზობს. პარალელურად იმართება კოსტიუმირებული მსვლელობა ბარათაშვილის ხიდიდან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კორპუსამდე. დღის დასმითი ღონისძიება კი პროზაული ღამე იქნება, სადაც 10 თანამედროვე ქართველი პროზაიკოსი საკუთარი წიგნებიდან ნაწყვეტებს წაიკითხავს. საქართველოში ტრადიციულად უერთდება ამ ღონისძიებას საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია. ამ ღონისძიების მთავარი მიზანი წიგნის პოპულარიზაციაა ბუნებრივად და განსაკუთრებით ჩვენი ახალგაზრდა თაობის შარჩვა ამ ღონისძიებასთან დაკავშირებულ აქტივობებში. წელს ძალიან გვიხარია, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი გმასპინძლობს და პირველი კორპუსის ეზოში 11-დან 7 საათამდე წიგნის ერთდღიანი გამოფენა-გაყიდვით აღნიშნავთ ამ ღონისძიებას. მინდა რომ საზოგადოება კიდევ ერთხელ მივაწოდოთ ინფორმაციას საავტორო უფლებების შესახებ, მისი დაცვის მნიშვნელობის შესახებ. რამდენიმე საუკუნის უკან სწორედ წიგნის ავტორების და გამომცემლების მიერ დაიწყო საავტორო უფლებების ზრუნვა და სწორედ ამიტომ დაწესდა ეს დღე. დღეს გამართება როგორც გამოფენა-გაყიდვა, ასევე ცნობილ ავტორებთან შეხვედრები.